მოგესალმებით, დია ჯიზე. მსახიობი ნინო ქორიძე დიდხნიანი შესვენების შემდეგ კინოს დაუბრუნდა და სერიალ „ცვალებად ნიშნებში“ გამოჩნდა. ამავე სერიალში თამაშობს მისი ვაჟი ირაკლი კვირიკაძე, რომელიც დღეს საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მსახიობია. ირაკლის უკვე ჰოლივუდური პროექტებიც აქვს ფილმოგრაფიაში და არაერთი დასამახსოვრებელი როლი აქვს შექმნილი. ვინც არ იცის, ნინო თავადაც მსახიობის ქალიშვილია, მისი მამა ღიმილის ბიჭების ვარსკვლავი კახა ქორიძეა. 21 წლის გამოწვევა, ასეთი ტრენდია ახლა სოციალურ ქსელში და ადამიანები დებენ ფოტოებს 21 წლის ასაკში. ამ გამოწვევას შეუერთდა ნინო და ირაკლისთან ერთად გადაღებული ძველი ფოტოები გამოაქვეყნა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხირად, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.